Ethnicorium Sirasoba Bisarit Hamzamusha, which group is more redustrated, is Tomat Achichidai, Martatella Australian Sopel, Arjalashi Sarchano, Administratis, Armo Madre Leptaner Tatsamusha, Gruppi, Adrilobru, Arasam Torbo, Organizatives, Political Partiers, Medis Armo Madre Lepshakta, Shahodrazoria, Tormet, its Lisa Parliament to Archona Bistis, Ethnicorium Sirasoba Bishalshat Hobbis, Miss Dieter Milhonis, Babidani Hilesta, Sarchano Procession, Mati Arteo, Richard Lobis, Outsider Boba Zemchelis. Само ხედო გეგმაში კონკრეტულად განსაზღვრეთ ის საინფორმაციო მასალები, რაც უნდა ითარგმნოს ეთნიკური უმცირესობების ენებზე, ასევე საარჩევნო დოკუმენტაცია, რა სახის საარჩევნო დოკუმენტაცია იქნება ხელმისაწვდომი მათთვის, ასევე ბევრი სიახლე, რასაც ამ არჩევნებისთვის ჩვენ ეთნიკური უმცირესობების ხელშეწყობის მიზნით გეგმავთ. ამ წერა გითხრა ნაკლებად ციანო ხუცეს ხალხი და აი მათ დახმარება სჭირდება ეს დღევანდელ შეხვედრა მნიშვნელოვანია რომ ხალხი უკვე გაიგვიწევს კიდევაც მოი ვიაზროვნებს რომ ალბათ აუცილებელია ჩვენს ქვეყანაში ეს არჩევნებში მიიღო მონაწილეობა.